დაიწყო როგორც ყოველთვის, როგორც ყოველ წელიწადს საგაზაფხულო მზადება, ანუ სოფლებში თითქმის მთელ საქართველოს სოფელში, არა მარტო გურიაში, მაგრამ ჩვენ ვართ ეხლა სოფელ ბუკნარში და ნახოთ თუ როგორ ემზადებიან სოფლის მოსახლეობა გაზაფხულისათვის, რა სამუშაოებს ატარებენ და რას უნდა ველოდეთ ამ გაზაფხულის და ამ წლევანდელი მოსავლისაგან. ცივა იმ მოგიტანო ისე. რა სამუშაოებს ატარებთ ეხლა ძირითადად თქვენ თუ შეიძლება? რა თქმა უნდა, ეს ვენახი, როდესაც ჩამოვედი, არასრულ მდგომარეობაში იყო, მინდა გავაახლო, ამისათვის საჭიროა ლამაზად გაისხალოს, დამაგინდეს. ბატონო. შემდეგ უკვე მომავალში ეს ვენახი გაახლდება და გავუშვებ ახალ ვენახს, რაც ძალიან კარგია. ყურძენი და ღვინის დაყენებას და იმას თუ აპირებთ, ანუ ან არაყის რა თქმა უნდა, აბა გურიაში სადაც ვენახია, იქ ღვინო ყოველთვის არის. კი ბატონო, ესეც რა თქმა უნდა ასეა. და არყის გამოხდას ახლა რამდენად შეძლებთ? არის ძალიან რთულია, ეს ძალიან შრომატევადი საქმეა და ნუ შეგიძლიათ, ანუ რომ შევძლებ. ნუ უფალი თქვენს შეძლების დაგვარად აუცილებლად ყველანაირად გავაკეთებ ისე, რაც კარგია. კი ბატონო. სოფელს სჭირდება, ჩემს ოჯახს სჭირდება და რა ვიცი, ყველაფერს დრო გვიჩვენებს. ძალიან კარგია. აქ ძალიან ბევრი გამზადებული ვენახია უკვე, რომელიც შემდეგ გამოიცხავს, ნაყოფს მიიღებს, ბევრი ღვინო. რა თქმა უნდა. და გურიისთვის დამახასიათებელი არაყი. ძალიან კარგია ყველაფერი.